Maratashvili, Maratashvili, Vidya, Vidya, Vidya. Ha! Ramzeni Khania, Maratashvili, Shenar Minakhav Kharme. 40 წელი გამიდა, ბიჭო, 40 წელი წადი. მოხედი გამოსდი შესაბარებლა. მეი. მეი რა თუ არ გნახე შენ ერთი გაჭოკრილი და მიცვალებული რო დევისვენო. დევისვენო ამ 40 წლის გამო, ჰა? დავის. ალა. ჯერ შენ უნდა გაგჭოკრო და გაგიტანო ამ კათედრიდან და მერე სხვასთან ჩაობარებ ამ გამოცდაზე. აი გამჭოკრო. აი. ვერც გამჭოკრა, ვერც მომკლავდა, ჯერ გამოცდა უნდა ჩამაბარო. მერე ინსტიტუტიდან უნდა გაგრიცხვა ქედან. მერე ჩემო ბატონო, ჯარში უნდა გაგიშვი. ჯარში. ეს მაშინებ ამ ჯარით, რას მაშინებ ვითომ? აა ჯარი. აა ეს ჩამოგიტანე და თუ გინდა ეე ზარი ბიჭო ეს ზარი და ქათმის საცივია და ცოტა ტყემალია კიდე იქ ბუკლებში ქათმის საცივიო ჰა და მე რა თუა თბილი დაუკლავია ჯერ ქათამი და იმ და ო ეევა გადავდებ ამას გადავდებ აკეთებდა შერაგითხარი შე ბიჭო დავიწყოთ აბა გამოსთა თუ ვიპოვე ეს ბილეთები კაცო. შენ როდის სწავლობდი 78-ში თუ 75-ში იყავი, ხო? 1976-ში თუ არ ვწდები ჩავაბარე. 76 აქ უნდა მქონდეს მაგ. აქ უნდა მქონდეს მაგ ბილეთები შენ. აკ მეცა. ა? აჰა. 1975. მოიცა ერთი ჯერ გაცდენები ვნახო, გაცდენები. გაცდენები ვნახო. არა ეს არ არის. მოიცა, მოიცა. მოიცა. აკ ა ა აკერ ჩემო ბატონო. აკერ. აჰა. აჰა. აკერ ა ა ა ა აბუ ბარათაშვილი. ა რაიო. მესიგი. რაიო. ა. სადღავი იანვარში ვარ დადიოდი ეგ გამოცდებს. ავათ ვიღავი გასა. ავათ იყავი? ა. მოიდან ცნობა? სნობების მეტი რა მაგაზო ა მაჩვენე ეი ჩი რომელიც გინდა აჰა სნობები რამდენი რა სნობები გაქანდა აა რამდენი და რა ვიცი ვაი ეწნევა ამივარდება და ამივარდება შე რა გითხარი შე რა გითხარი ფეხი გამიჩერდა კეი კეი ჯანდაბა შე ჯანდაბა რა ქენი ბიჭო ისწავლე კომპარტიის ისტორია რა ხატროს კომპარტიის ისტორია გაზო და ჩუბა და არ გადარჩენა შე ბიჭო 40 წელიწადი აქ დადიხარ და კომპარტიის ისტორია იყო მაშინ. აბა რა უნდა ჩამაბარო ახლა შენ, ჰა? კაი, კაი, აგერ ბილეთები? აი. აიღე ბილეთები აგერ, ა? უჰ, ამომივარდა გული, ასე. რამ სიმაღლეზე ზიყარ. აჰავიე. აიღე ბილეთი. დეი დაგეკრუნჩა ეხელები. აიღე ბიჭო, ნაზი, აიღე. შენ ხელში კიდე კარგად ვარ. რომელ ნომერია ბიჭო? ვაიც ვერ ხედავ მათხოვერ ჩენი აჭგები დედა დედა სათვალი მამა სიდა მომავულა ეს გაჯირეული ჯარჩანს ბიჭო აა და ბაჭენი აქ არჩანს აჰა არჩანს ბაჭენი არჩანს აუკნა რა გამოჩნდება შეგაჭირებული 40 წელიწადი აგეთი გინდავატრე ამ ბილეთებს წაშლილა ყველაფერი ეს მომეციეთი შენი ბატრიკული მომეცი მატრიკული მოხსე. მომეცი კაცო, მომეცი. მოხსე. მომეცი აგი, მომეცი. აა, ჩემი მადრი. შეხედე ახლა უყურე. 40 წელიწადი ეგერ გაჭიუნაღია. ოჩა, ოჩა, ოჩა. ამიტომ ჩემო მესარიო, დაგიწერ მე შენ ღორით გრიპით დაავადებულ სამიანს. ოჩა, არ დაწერო, არ დაწერო კაცო. რა სამიანს? 40 წელიწადია. წითელ დიპლომზე მივდივარ. რა სამიანს? ხუთიან სანამ არ დაწერ, იცოდე არ წავალ აქ. ხუთიანი კაცო, რა ხუთიანი მინდა მე? დედა რაც უნდა თამარ, ვაიმე. ხუთიანიო, კაცო, ვაიმე, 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 ხუთიანიო. ვაიმე, და მალე არ გიხამე. დმა, გაგერ ბიჭო. აშტე. ესეც გამომლევია. მეცა, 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 მეცა. აგერ კორსიზი მაქვს, კორსიზი მაქვს, რაღაც. აა, ეს არის, მე მგონი, კი. აა და გაგეჭი ერთი. მომეცი აქ, მომეცი. მომეცი. ბიჭო, რა თუ არ გვება ეს? რა სამანია მისად? რას გავყვება კაცო მაგი? რატო? ბიჭო, საროჭკის ღილია და რანაირად დაგყვება? საროჭკის ღილი კაცო. მერე წამლაც მომეცი შე კაცო. ბიჭო, მასე შემივე, აბა. წამალი გაძვირ და ვეღარ ვყიდულა.
ვაწერთ დიანაგას ღეჭამე და ეკონომიას ამ ოი მე დედას შენ გაგისკნა თავი კაი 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 წადი ახლა წაეთრიე და მოდი მე წადი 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 კაცო წადი და მანე მე თავი დამიწერე ხუთ